მოგესალმებით ყველას, დაბრუნდი ისე მაფია 2-ით, მაგრამ ეს იქნება უკვე ბოლო ნაწილი. ესე იგი, დღეს თლიანად მარტო ვარ სახლში ფაქტიურად აი დილიდან საღამომდე და დრო მოქვს რომ ფაქტიურად ვითამაშო მაფია მთელი დღე, მაგრამ ერთი პრობლემა ის არის რომ ეხა მოდის გამოცდების პერიოდი რა და მაქედან გამომდინარე 9-ში იწყება გამოცდები და all უნივერსიტეტში. ხო და მოსამზადებელი და რაღაცა ვარ, თორე ეხა უნივერსიტეტი რო არ მქონდეს და არაფერი რო არ მქონდეს გასაკეთებელი საერთოდ, ანუ სულ თავისუფალი რო ვიყო, პრობლემა არ იქნება, რა თქმა უნდა, ეხა დავიწყებდი უკვე ამ თამაშის მერე, ანუ ამას ხო დავხურავ ეხა დღეს, იმიტომ რომ ბოლო ნაწილი არის ეს. და დამატებითი კონტენტი რაც აქვს, ანუ მისიები, იმასაც ვთამაშებდი, ანუ ჯოუსთან დაკავშირებით. და ალბათ 2-3 დღეში უკვე დავხურავდი. ანუ ისე გამოვიდოდა რომ ფაქტიურად ერთ დღეში დავდებდი რაღაცა 5-6 ვიდეოს ალბათ და რა თქმა უნდა მე მარტივად უკვე დაიხურებოდა თამაშიც, მაგრამ ეგრე სამწუხაროდ არ მაქვს რომ. რამხელა ხმა ისე ამანქანას, ანუ ამით მე მგონი პირველად დავდივარ. მინდოდა ისე ამანქანას გამოყვანა ადრე და გამოვიყვანე კიდეც რომელიღაც ეპიზოდში, მე მგონი მე-16-17-18-ში, მაგრამ აღარ მითამაშია და ანუ შევცვალე რა მე მანქანა. და ამით აღარ გავაგრძელე, თორე ნახე რა სწრაფი მანქანა არის. კიდე კაი რომ ანუ გამოვიყვანე ეს და საბოლოოდ ანუ მაინც ვტესტავ რა. ანუ ამის გატესვის გარეშე ისე არ ვამთავრებ ვიდეოს ისე რო თქვათ. კაი, ეს ის მანქანა არის, რომელთა ჩვენ მოვყარეთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადამიანი, სხვადასხვა კიდე ბაერმ დავამატებ. ესე იგი, უყურებდი რა რამდენიმე ვიდეოს, კიდე გეუბნებით მაფიასთან დაკავშირებით და ტომისთან რომ მივიდნენ ვისაც უყურებდი ვიდეოში, ზოგი უცხოელი იყო, ზოგი ქართველი იყო, ანუ ვერ მიხვდნენ რა, ტიპებმა ვერ გაიეზრეს ის თუ ვინ იყო ეგ ადამიანი, ან ტომი ვინ იყო ვერ მიხვდნენ. და გამიკვირდა მაგრად, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით, ანუ არ ისმენენ რა არაფერს და ეგ არის ერთი დიდი მინუსი. მაგრამ ნუ რა ვქნა ეხლა. გამიწყდა მაგრად რა, იმიტომ რომ რეაქციის ნახვა მინდოდა, მაინტერესებდა როგორი რეაქცია იქნებოდა მაგ ადამიანებს, მაგრამ აი არანაირი რეაქცია არ ქონიათ, იმიტომ რომ ვერ გაიგეს ვინ იყო ეგ. და ეგ ცუდი არის, მაგრამ აქ ეხლა რატო ვერ შევდივარ რა არის მისი ერთი წამი. ხო, აქ ნუ შევიდე წესით, ანუ ნახე, ჯოუ და მეტი ეხლა შედის. კაი, ნახოდება ახლა რა ხდება აქ, ჯოუ თუ არის ცოცხალი. ვიტო, კარგი რომ მოხვედი, რა ხდება? Wow, what's going on? Henry's dead. What? The fucking chinks hacked him to death Henry in broad Mokdo. daylight. Why? შეიძლება მოკლესო. So you don't know anything about it. ანუ არაფერი არ იცი, ხო Henry მაგაზეო. wanted to bring me in on some deal, but I passed. What happened? Yeah, well, Henry is... ჰენრის უნდა რომ წავიყვანეო რაღაცა He was dealing dope ფულის with საშონელადო, drugs. მაგრამ არ ვიციო. He knew this was off limits and he got caught. ჰენრის Carlo ულელი let იყო. him off with a small fine and told him he'd forget about it. But the chinks double-crossed Henry and hacked him to pieces in the middle of the park. Shit. Ain't no doing business with the yellow man. But there's worse. Henry wasn't working alone. Yesterday, some guys massacred a shitload of the chinks over in Chinatown. Now they figure it must have either been us or Vinci. მოკლედ ესე იგი, მარტო დაგიხსნით ხა ეს უიტლებთანო, ანუ ჩინელებთანო სამუშაო არც ისე კარგი არისო რა და არ უნდა იწყო მაგათანო და მეორეჯერ რომ შეხვდნენ უკვე ჩინელებიო ჰენრისო, გადაწყვეტეს რომ ფაქტიურად მოეკლათო რა. ხო და მაგის სიკვდილის მერეო ვიღაცა ტიპებმაო გადაწყვეტესო რომ ჩინელებიო მთლიანად ამოეხოცათო. ხო და ან ჩვენები იყვნენო ეგენიო, ან კიდე სხვები იყვნენო და ჩვენები ეხა ნუ ედი იმას ფიქრობს რომ ჩვენ ვიყავით და ჩვენ კიდე ვიყავით მართლა, მაგრამ თავი ისე გამოგაქვს რომ ვითომ არ ვიყავით ჩვენ. If this don't get settled fast. ანუ ვინჩის ხალხი იყო რა ვითომ? You sure you don't know nothing about it? თუ მალე არ გაერგვა ეს ყველაფერი, ცუდად იქნება საქმეო და დარწმუნებული ხარ არაფერი იციო? არ ვიციო არაფერიო. ჯოუ? ჯოუ ჩვენთან იყო დიდი ხანია. Carlo's out of town right now, but when he gets back. კარლო ეხა აქ არ არისო და მაგიტო გაგიმართლაო და როცა მოვაო ეგო, მე ცუდად იქნება საქმეო და ჯობია შენთვის რომ არ მატყუებდეო. Let's try Giuseppe next. He keeps his ear to the ground. Let's try Giuseppe next. He keeps his კაი, ear to the ground. გუზეპისთან წავედი ხა? ეგ მე მგონი ის არის მანქანებს რო ამტროებს? არა, ეგ სხვა არის კიდე. ესე იგი ვატყუებთ რა რომ ჩვენ არაფერი არ ვიცით რა მაგასთან დაკავშირებით, ანუ მაგ საქმესთან. სამწუხაროდ შემოწყვეტინეს და გასვლა მომიწია. რაზე ლაპარაკობდი დამავიწყდა ეგ, მაგრამ მოვედი ისევე და მივდივართ ხა კიდე სხვა ადამიანთან რომ გავიგოთ თუ რა ხდება და სად არის ჩვენი ჯოუ. არ ვიცი რა ამჭირს კიდე ამ ენაზე, მაგრამ ვერ ვლაპარაკობ, ანუ რაღაცა გამომივიდა. სტომატიტიო თუ რაღაცა მსგავსი რაღაცა პატარა არის და ენაზე რომ აქვს გამოსული აი საშინლად მწარი არის. ლაპარაკის დროს აი ნერწყვის გადაყლაპვის დროს სრუნტკივა ხოლმე. იძახიან ვითომ უჭმელობის გამოჩნდებაო, მაგრამ რა ვიცი, ჭამ ყველაფერს და მაინც გამოჩნდა და
აზიარავა რა არის. რაღაცა შველის, ანუ პატარა იასამნისფერი წვეთებივით იყო ადრე ყიდულობდი და როცა მივიდებდი მაგ ადგილზე, ანუ სადაც მწარი არის, შველოდა რამდენიმე საათი, მაგრამ წვავდა რა და რო წვავდა მე უფრო დიდდებოდა. ხო და ნუ ეგ იყო რა, ესე იგი ვითომ შველოდა, მაგრამ საბოლოოდ მე უფრო დიდდებოდა და უფრო მწარე იყო და მე შევეშ მაგის გამოყენებას, მაგ წამლის ესე რო ვთქვათ. მოკლედ ეს მე მგონი ის ტიპი არის, თუ გახსოვთ აი სულ პირველად რომ მოვიდით ჩვენ აქ, ამ ადამიანისგან ვისწავლეთ ის თუ როგორ უნდა გავტეხოთ მანქანები, თუ არ ვწდები. ხო და ეხლა აქ არ ვიცი რატო იქნება. Hey, Giuseppe, I'm looking for Joe Barbaro. ჯოზეფი, ჯოუს ვეძებ და აქ არისო და არა, აქ არ არისო. Great, I've been looking for him the whole day. Did he say where he was heading? Well, no. აქ მოვიდაო, მაგრამ გითხრა სად წავიდაო, ან სად მიდიოდაო? არა, ვა, უთქვიაო. თვითონაც არ იცოდაო. სამსახურს ეძებდაო რა, ჩვენს. A few guys came and took him away. What? მოიც რა? It was Vinci's people. ვინჩის ხალხმა წაიყვანაო, რაღაცაო. You know where they would have went? No, Losa. იცით წავიდაო და არაო. შეიძლება ბარშიო. Is there something wrong? ამე მოხდაო? Not sure. არ ვიციო. Let's just say we're not on the best of terms with Mr. Vinci these days. Yeah, Joe. მისტერ ვინჩისთანო კარგი ის არ გვაქვსო რა, რეპუტაციაო. I better go find out what's going on. I hope it's nothing serious. უნდა ვიყო რა, მალეო რა და იმედია რომ ცუდი რაღაც არ მოხდა რაო ეხა ჯოუსთან დაკავშირებითო და რა ვიცი. თავს მიხედეო ჯოუ. არა, ჯოუ კი არ კაცო ვიდეო. მეშლები აქ სახელები მართლა ზოგჯერ რამდენიმე ვიდეოში თქვი ვიდეოს მაგრამ ჯოუ. მაგრამ იმედია მიხდი თქვენც რომ ჯოუ უნდა მეთქო და არა ვიდეოთ უნდაც იქ. ან პირიქით. კაი, ეხლა მივდივართ სად? ესე იგი მივდივართ ჩვენ გადაარჩინე ჯოუო და ახლოს არის საკმაოდ. კაი, წავიდეთ ეხლა მან და ვნახოთ თუ რა უქნეს ჯოუს, ან სად არის ჯოუ საერთოდ. ხო და გამოცებზე კიდე რასაც გეუბნებოდით, ანუ მაქედან გამომდინარე გამიჭირდება რა ვიდეოები რომ დავდო და შეიძლება ვერ ავტვირთო ისე სწრაფად როგორც ვტვირთავდი ხოლმე, დაახლოებით ეს ერთი კვირა არის, მაგრამ ანუ რაღაცას მოვახერხებ რა, როგორმე ვეცდები რომ ჩავაგვეხო ხოლმე რაღაც 1-2 ვიდეო ზოგჯერ მაინც. მე კიდე დასვენებები რომ მოდის ხოლმე, უფრო სოფელში მივდივარ და რა ვიცი, იმედია რომ ამ ზაფხულში მაფიასამს დავამთავრებ როგორმე. Freeze and maybe I won't kill you. Hi, fellas. Look at the balls on this guy. Nice to see you too. არ განეძე და არ მოკლაო. ერთი ამას შეხედეო. Listen to the friendly bartender and stop fucking around, Vito. არ ვინძრები, ძმა, რა გინდათ? Slowly toss your guns on the floor. მოკლედ იარაღებიო ძირსდადებიო. რამე არის მაიმუნო რა. I'm not armed. თორე მოკლავენ. არა მოხსო იარაღებიო. მაშინ აგ რასაკეთებო? არ გელოდითო შენო რა. ჯოუს ვეძებო. ვიცი რომ თქვენო აიყვანეთო ეგო. Me and Joe didn't do nothing to you. მე და ჯოუს თქვენთვის არაფერი გვიქნიაო. მისტერ ვინჩი არ ფიქრობს ეგრე. რაღაცა უნდა და რომ განემარტაო ჯოუსო ვინჩისთვისო. და რაღაც მოხვედიო შენო. წამოდიო შევუერთეთო მაგათო. თუ არ მინდაო? რა ვიცი, იარაღებში ამბობენ რომ გინდაო. კაი რა. ეგ როგორ ვერ დაინახა ახლა. მაგრამ პრინციპში აზრი არ ქონდა რამე რო ექნა, იმიტომ რომ შოტგანით ესე რო თქვენ გაგვიხევდნენ თავს. Guys, ჩვენ დაგვიჭირეს და ჯოუს აგერ არ დაგიდებული. The assholes went to take a leak. Great. But can you explain to me why the fuck we're here? შეგიძლია ამიხსნა გრადო ვარჩო? See what's going on right in front of his face, and he thinks I can explain it to him. Idiot. ვინჩის გონია რომ მე შემიძლია რაღაცები აუხსნა მასო. ლამაზი წველიო აქ არისო. What's going on? მოგესალმებით ვიტო. You got no reason to treat us რა like this. ხდება? No reason. შენ მიზეზი არა გაქვს რა ესე რომ მოგვაქციო. First, the business with Leo. მიზეზი არა გვაქვს? And then ჯერ all ლეოსანო hell ბიზნესიო. breaks out in the city. The chinks, they're going მე nuts. რეჩინელებსანო. Everybody's fighting like lunatics. And now, those yellow bastards are threatening to kill me. და ეხა ეგ ჩინელები It's out of fucking control. მაგ ჩინელებს შემოგლა უნდაო. Now, I'm too old for this shit. So you're gonna tell me what the hell's მე going ზედმეტად on ბებერი here. ვარ ამოსისო და ჯობია რომ თქვენ მითხეთ ეხა თუ რა ხდებაო. გისმენთ თუ რა? Vinci, look. I don't know what the hell's going on here. არ ვიცი რა ხდებაო აქ, მაგრამ დამიჯერე მე და ჯოუს არაფერი არ გვიქნიაო. That ain't what I wanna hear. ეგ ის არ არის მეგონებაც რომ მინდოდაო. ეგ შენი პრობლემაო. Shit about any of this. რადგან ჩვენ არაფერი არ ვიცით არაფერზეო. სამწუხაროა რა. Finally, we don't got much time. არა გვაქვს მეტი დრო. რამე უნდა ვქნათო. We'll try to break the pipe. გავტეხოთო ისო რა. Okay. მილებიო. 1, 2, 1 2 და 1, 2, 3. Again. 1,
2, 3. ეგ რამდენად კაი იდეა იყო არ ვიცი ახლა ალბათ მოკლავს ეს ნუ იერაღი აქვს და ჩვენ კიდე ხელები შეკრული გვაქვს როგორც ვიცი არა გაიხსნეს ხელები იცი ნუ პრინციპში მაგრამ როგორ გაიხსნეს Come on, you fuck. იერაღი აიღეო სო ეგ არის ჯო შენ იერაღი არ გინდა აუ რამხელა იერაღია ამითი რა ვიცი ტანკს მოკლავ რა ვიცი ელსი და ვერ უკლავ ამ ადამიანებს What was that noise? არაფერი არ იყოს მე ხმა გელონდება ყავარდაგილები ეტყობა შენ ანუ მეტი გზა ფიზიკურად არ მაქვს იმიტომ რომ ხა სტელსით როგორ უნდა მოკლე ესენი აზრია რა ვარ ღილაკს არ მიჩვენებს ახლა და ეს რო დავაჭირო ან ეს რო დავაჭირო შეიძლება კი მოკლას სტელსით მაგრამ რო არ მოკლას ანუ არ მინდა რა მაინც გარისხვევი აუ რა ეიმი მაქვს რომ ყავთავება დამახარჯებს იღა ეს ტყუებს სულ ტყუდა უბრალოდ აუ ესე იგი რა აი ეს ალერგია და პლუს კიდე ენაზე რო გითხარით რაღაცა და მოკლედ აი ამდენი რაღაცა საკმაოდ ხელს მიშლის ხარო იმაში რომ თამაშს ანუ თამაში ცოტა ისე ვიყო რა კარგად ვითამაშო მაგრამ არა უშავს საბოლოოდ მაინც ხო გავიგებთ იმას თუ რა ხდება თქვენ მაინც ხო გაიგებთ თქვენ მაინც ხო მოგეწონებათ და თავარი ეგ არის და ჯოუს ისტორია ეგ არის ჯოუს ისტორიებიც საკმაო იქნება იმიტომ რომ რა ვიცი ჩვენ რო წავედით ციხეში მე ხო გაგვიშვეს ჩვენ კიდე ჯარში და ჯო დარჩა ვახ მადლობა ჯო პირველად გადამარჩინე ჯო აქ დარჩა და მე ძალიან გამდიდრდა რა ჩვენ რომ მოვედით ახლა აქ და ჩამოვედით ფაქტიურად ნიუ-იორკიოთ რომელი ქალაქი იყო ეს აღარ მახსოვს მაგრამ ნუ აქ რომ მოვედით ერთი სიტყვით ფული ქონდა უკვე ძალიან ბევრი მანქანა ყავდა რაღაცა ბინა ქონდა საკუთარი მე კიდე ჩვენს ფული გვასესხა რა მოგცა ფაქტიურად გვაჩუქა მე ბინა გვიქირავა კიდე და ხო ხვდებით რა რომ სამუშაოც კიდე დაგვეწყებია და ანუ კარგად მოიხოდა და როგორ მოიხოდა დიდი ვარაუდით აი სწორედ ეგ იქნება იმ დამატებით მისიებში და საკმაოდ საინტერესო იქნება რა თქმა უნდა შენ წადიო პირველიო და მე დაგაზღვევ და შენ აუ რამდენი არიან ბიჭო ნახე იმენა ჩამწკრივებული არიან ტიპები სხვადასხვა ერთხელ კიდე დამაზღვია ჯო უნდა ხა მაგას ვერ დავუმალავთ მაგრამ პირველად დამაზღვია მთელი თამაშის მანძილზე და მე მგონი უკვე 19 ეპიზოდი არის რაც ვიღებ ამ თამაშს ხო და ეგ არც ის კაი რეპუტაციაა ჯოუსთვის აქედან წავიდეთო რა მაგრამ აქ რო ავედი მომკლეს ეხან აქ მოეთრიეო მან რომ მოვიდე მომკლავენ ეხლა ერთი მესროლა ვიღაცამ არ ვიცი რა ჯენდა მომესროლა სნაიპერი იყო თუ რა იყო მაგრამ ეგრევე მოკვდი და მე მგონი კიდე მოკვდები ხა ზუსტად ეგრე და არ მინდა აქ მოსვლა მაგრამ ამან შემიკლა ხელში რამდენი უნდა გავაკეთო ხან პატარა იარაღეთ კაცო რაღაცა ნახე რომ გააქრა ტიპი აუ არ და თავი უჩანს აგე მაგრამ ვერ გავარტყა მე მგონი აქ ოპა სო ჯო ხო ხედავთ მიუხედავად იმისა რომ პატარა რაღაცა იარაღი მოსროლეთ ის უაზრო პისტოლეტი მაინც სნაიპერი ვიტავდიო რაკეტიკით უიმე რა მაგრა ვისწრე კაცო ხო რა გადავ შოტგანი მაქვს შემიძლია რომ ავიღო ტომიგანი მაგრამ მოდი ბარემ ისე გავიდეთ ეხლა რომ დამატებით იარაღები არ გვინდა უცებ მოვაყომალოთ რო იტყვიან სხვადასხვა მე რო გადავიღე რაღაცა რეაქცია ახალ მაფიაზე რომელიც მალე გამოვა მაგაზე წამოვიდა რაღაცა კომენტარები ესეთი რომ არ გავსო რა ეგ მაფიასო და მაფია რო არ ერქვესო სახელიო მე მგონი კაი თამაში იქნებაო და მეც მაგას ვფიქრობ იმიტომ რომ წინაზე არ მეთქვია რა მაგ რეაქციაში მაგრამ უნდა მეთქვა რეალურად მართლა არ გავს რა მაფიასთან კიდე ისეთ პერიოდში არის გადაღებული რომ ეხა მანდ მაფია როგორც რომ დაჯგუფება ესე არ იქნებოდა ან ბოსები და რაღაცები ჩემი აზრით ეხა ეგ ისეთი თემა არის რომ აი პირველ ყოფილ ადამიანებზე რო შექმნა რაღაცა თამაში ან მაიმუნებზე და მე რო თქვა რომ აი ეს მაფია არის ოღონ მაფია cavemen-ს რა ანუ მაფია პირველ ყოფილ ადამიანებზე ანუ იმ პერიოდში ხა მაფია ფიზიკურად არ იყო და შესაბამისად უაზრობა იქნებოდა მაგრამ იმედია რომ თამაში კაი იქნება რა ბოლოს ესე წინასწარ განსჭა არ გვინდა აუ
აი ეს ეხა ჩემი აზრით ცოტა უაზრობა არის, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი ანუ მტერი არის რა ბევრი და ექშენი როარი კაია, მაგრამ მოსაბეზრებელი არის, იმიტომ რომ აი რაც შეიძლება თითქოს იდეა არ ქონდა რა დეველოპერებს და ესე გვესროლეს ბევრი ადამიანები რომ დავხოცოთ. და დაარქვეს ამას მისია ეცავით რაღაცა, რომ აი ვითომ გავიდეთ ეს. რა თქმა უნდა, ეხლა მოკლედ ამათ კი მოკლავ, მაგრამ მაინც ანუ ცოტა უაზრობა არის, თუმცა არა უშავს. უფრო უაზრობებიც მითამაშია. და ამას ავიდან. ერთი ისა რომ ვერ ვხედავ, ანუ საიდან მესვრენ, ეხლა არ მინდა რომ გამოუჩეს და ერთი ზემოთ იყოს და ჩუმად მომკლას. ჯო, მოკალი ერთი მაინც რა, შოტგანი გადააგდი, ტომიგანი აიღე, რაღაცა მსგავსი რამე ქენი. აუ, ერთი პისტოლეტი მესროლა და ფაქტობრივად მომკლა უკვე. ოპა. ოი, მართლა რა გამახსენდა, აუ ეგ რო არ გითხოთ ისე არ გამოვა ერთი წამი. ამას მოკლავ და გეტყვით. ესე იგი, ვინც არის რაღაც აი 20 წელზე მეტის, დიდი ვარაუდით ემახსოვრება ესეთი საიტები, როგორიც არის freevee ან qr.com ან მოკლედ რაღაც ეგეთი საიტები, სადაც აი მინი თამაშები იყო ძალიან ბევრი და ალბათ იქ თამაშობდი რაღაც თამაშებს, როგორიც შეიძლება იყოს super mesh-ი თუნდაც ან პიცები ან პინგვინები რო არიან და penguin club-ი მე მგონი ეგრე ქვია მაგ თამაშს ან მოკლედ რაღაცა პატარა თამაშები რა ეგრე. ხო და მეც ვთამაშობდი ხოლმე მაგ საიტებზე თამაშებს და ერთი თამაში მომწონდა ძალიან და მაგ თამაშს ერქვა აღარ მახსოვს ახლა მოიცე ერთ წამი ეგრე ვნახა უცებ. ხო, ვნახე მოკლედ და მაგას ერქვა Jack Smith Weapons and რაღაცა მოკლედ ამოვიწყე ხა ეგეც, მაგრამ აი როგორი თამაშია იცი? ესე იგი, შენ თამაშობ როგორც ვირი, მაგრამ ისეთი ვირი არის, ვინც ერკვევა იარაღების რაღაცების გაკეთებაში. ხო და მოდიან შენთან ცხოველები რა, სხვადასხვა ცხოველები, ზოგი ღორი არის, ზოგი ქათამია, ზოგი რაღაცა რა ეს სიტყვით. და მაგათ უნდა გავუკეთო ზოგს ფარი, ზოგს ხმალი, ზოგს რაღაცა მაგიური იარაღები. Have a fucking heart. You picked the wrong fucking guy, pal. შენ არასწორი ადამიანი არშიო. არ მომკლავო რა. დანებდა რა ესე რო თქვით. ხო და ესე იგი გააკეთებდი რა მაგ რაღაცებს და მე გახვიდოდი და უნდა გებრძოლა ვიღაცა მტრებთან ესე რო თქვათ. მე კიდე ახალ ადგილზე გადახვიდოდი, მე სხვა ხალხი მოვიჯდოდა და მოკლედ ესე რა. და ძალიან მომწონდა ეგ თამაში. Steam-ზე არ იყო. They fucked me up pretty good. ვიცი, ხედავ. I need a doctor. ძალიან გამლახესო და ექიმი მჭირდებაო. Let's get you over to El Greco. პოლიცია, გამოდი აქ პოლიცია. აი, მანქანა უნდა მოვიპაროთ ახლა ჩვენ. ხო და ეგ თამაში არ იყო, შეიძლება იცოდეთ ახლა თქვენ ეგ თამაში და მაგიტო გეუბნებით. იმიტომ რომ ძალიან პოპულარული იყო ადრე და Get out. ეხლა კიდე გამოვიდა Steam-ზე. ანუ ვეძებდი რა ძალიან დიდი ხანი მაგ თამაშს, მაგრამ ეს ვერაა დალაგებული ეს ტაქსისტი. ხო და 1-2 კვირის წინ გამოვიდა და აუ ისე მაგრა გამიხარდა. შეიძლება გადავიღო ეგ თამაშიც, პროსტა $4 იღირს და ეხლა არ მინდა რომ $4 დავხარჯო მაგ თამაშში, მაგრამ თუ ფაზა კლება იქნა რაღაცა მსგავსი, დიდი ვარაუდით ვიყიდი მაგას და გადავიღებ. The more you whine about it, the worse it's gonna be. Listen, Vito. The more you whine about it, the worse აი რატო ამეორებს ამ დიალოგს ვერ გავიგე? right? Just That like was getting always. yourself killed. Listen, Vito. Take the fuck back before you get blood all over my pants and I really do stab you in the chest. Coming after We're in this together, right? რა Just like ხდება? always. the hell of a time to turn Now into a just fucking take the fuck comedian. back before you get blood all over my pants and I really do stab you in the chest. კიდე თქვი ახლა მინდი. The hell of a time to turn into a fucking comedian. რა შვება ეს ხალხი ბიჭო გამოვშტერდები, ანუ ეს თამაში რა ნუ ეს ხა არის იმის ბრალი რომ თამაშობ Definitive Editions და არა კლასიკურს, თორე კლასიკურს რომ თამაშობდე დიდი ვარაუდით ეს პრობლემები არ ექნებოდა მაგ თამაშს და ჩაოლებრად იქნებოდა აუდიოც, ჩაოლებრად იქნებოდა მოძრაობა და ალბათ ესეთი დებილი ხალხი არ იქნებოდა აქ რომ მეტაკებიან ხოლმე ყოველ მეორე წუთზე რა. მაგრამ ნუ რას იზამ ვიფიქრე რომ რაღაც Definitive Edition-ი არის და რაღაც აი ფაქტიურად 40 გიგაბაიტით მეტი არის ვიდრე სტანდარტული. ეს უფრო განვითარებული იქნება თქო გრაფიკებითაც და ბაგები არ იქნება თქო და შემდეგ, მაგრამ აი ეს შემბრალი იყო ხა კაი ვაღიარებ მაგას. მაგრამ ეს უფრო ვარესი არის. და ეხა იმას ვფიქრობ რომ აი ამ თამაშის დახურის მერე ხო არ წავშალო ეს და სტანდარტული გადმოვწერო კლასიკი და იქ გავიდე მერე ესენი ვერ არიან კიდე. და მერე იქ გავიდე ჯოუს მისიები თქო. ნუ ჯოუს გარდა კიდე იქ სხვა მისიებიც არის სხვა ადამიანის და დარწმუნებული არა ვარ ეხა ეგ როგორი კარგი იქნება, იმიტომ რომ
თუ არ ვშტები 9 საათი გრძელდება ეგ მისიებიო და არ ვიცი. ეხლა თუ არ ვშტები მივდივარ ჩვენ იმ ადამიანთან, ვისაც ადრე უძახოდით ჩვენ მონალიზას მხატვარს თუ აი დავინჩიო თუ რაღაც ეგრე უძახოდით რა. ანუ ჰენრივისთანაც მივიყვანეთ, თორსა პირველად დაჭერს ჰენრი და ჰენრი გადაარჩინა და დიდი ვარაუდით ჯოუსის უშველეს. მაგრამ ჯოუს ისეთი არაფერი არ ჭირს, ანუ გალახული კი არის, მაგრამ ფაქტიურად ეგ არის რა მარტო. აუ, კაი რა. კინაღამ სახლი დაუნტრიეთ. ნუ, დაუნტრიეთ სახლი. კარები მაინც. I can make it. გადავრჩებიო. What do you want me to do with the money? ფულით რა გინდა რომ გავაკეთო? ბრუნოსთან წაიღეო. All right. ანუ ბრუნოს მაინც ანუ როგორ გიხართ, აი ვალს უსტუმრობთ ესე რომ თქვათ. Good evening, gentlemen. გამარჯობა. What happened რა to ხდება? Hey, Doc. დოკ, I got my ass kicked at. გამლახესო და What is happening? სისხლო One of your guys is already ვახველებო რა. His name is Antonio ერთი ბიჭი მოვიდა ვაკვა, ანტონიო What happened to him? ბოლსანიო რაღაცა. Somebody messed რა him up მოვიდაო? pretty good. გალახესო I ეგო. don't think he's ever going to walk again. არ ვიცი ეგო თუ საერთოდ ივლისო. This surprises you? All ეს the გაკვირვებსო? blood, all the death. ამდენი სისხლი და ამდენი Shall we სიკვდილი. choose? ეს თქვენი ცხოვრების სტილი არისო, რაც აირჩიეთ თქვენო. The next time. როცა თქვენი იღბალი უკვე აღარ იქნება, შეიძლება მოგდეთო საერთოდ. You have time to treat Joe? Yes. but კაი, you ნუ have to wait ნუ a bit ლაპარაკობ before რა I ამდენ fix ლექციებსო. Antonio. უშველი თუ არაო და კიო. All right. Come in. Make sure you settle things with Bruno, okay? ბრუნოსანო ფული წაიღეო შენ. და Thanks. მადლობაო რა. Feel better. არა პრობლემაა, ანუ კარგად იგრძენიო თავიო და თავს მიხედეო ესე რომ ვთქვათ. აი, წავიდე ხა ბრუნოსთან. გვაქვს თუ რა ფული საკმარისი, გვაქვს. და მედი გვაქვს კიდე ძალიან. სიმართლე თუ გინდათ, იცით უკვე რომ ბევრი გიждდება ძალიან მეორეზე, ანუ ამ მაფიაზე ძალიან ბევრი ირევა, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან პირველი მაინც ჯობია. ანუ პირველის გრაფიკური მონაცემები ძალიან მაგარი იყო, გახმოვანებაც ძალიან მაგარი იყო. პერსონაჟებიც ძალიან მაგარი იყო. ეხლა ვიტოს მე არაფერს არ უწუნებ, კაცო, ვიტო კაი პერსონაჟი არის მართლა, მაგრამ ისტორიაც ის თუ როგორ ხდებოდა ყველაფერი, ანუ განსხვავებული იყო ძალიან. ისიც ძალიან განსხვავებული იყო, როდესაც უკვე ყველაფერი მომხდარი იყო, მაგრამ ჩვენ გავდივდით ყველაფერს, რაც უკვე მომხდარი იყო, მაგრამ თან კიდე მაგ მომხდარს ვუყვებოდით ჩვენ დეტექტივს, რომელმაც ანუ გამოიძია საქმე და დაგვეხმარა იმაში, რომ დაგვეჭირა ჩვენი ბრჭყალებში ოჯახის წევრები, ანუ ეგ მაფიის ხალხი. ხო და ეგ ძალიან კრეატიული იყო. დასასრული კიდე ძალიან მაგარი ქონდა მაგას და აი მართლა იმოქმედა ჩემზე ემოციურად ასე თუ ისე. მაგრამ ეს არ ვიცი, ანუ კაი კი არის, მაგრამ ისე არ აქვს ემოციური მოქმედება, როგორც უნდა პირველად ქონდა და ისეთი კრეატიული და კარგი ვერ არის, როგორც პირველი იყო. პირველი აი მართლა რაღაც შედევრი არის, სერიოზულად. Hey. მაგრამ ჯერ არ დამთავრებული, ამიტომაც რა ვიცი, ნახოთ, შეიძლება შემეცვალოს აზრი. ფულზე არისო და კიო, შემოდიო. ეხლა ვაპირებდით ჩვენ წასვლასო. Good evening. You have the money for me? Or do you ფული გაქვს უჩემიო? wish to extend the deadline? თუ გინდა რომ გადაწიო რა I ეგო, have to admit, ვადაო. this is somewhat of a surprise. სიმართლე რო I გითხრაო, heard you boys გამეკვირდაო. had some complications. გავიგეო რომ რაღაცა პრობლემები I heard გქონდა that თუ თქვენო Henry და is კიო, dead. გავიგე რომ ჰენი მოგდაო. I'm very sorry to hear that. ბოდიში Isaac, რომ count it. ეგრე მოხდაო რა. აიზეკ დაითვალეო. So your little business venture was a success? ანუ თქვენი ეგ ბიზნესის Right, რაღაცა Right, გამართლაო right. რა It's just ბიზნესი that რო the გინდოდა whole თუ. city has კიო, been კიო. turned up. მაგრამ მთელი ქალაქიო აი ფაქტობრივად ამძრიალ დაუკვეო. ჩინელები ფიქრობენ რომ იტალიელებმა შეუტიესო მაგათო. ამიტომაც ვინჩისთან მიდიანო ეხლა რომ ვინჩი მოპლანო. და ეგ კაი არ არისო. Does that have anything to do with the reason you borrowed this money? რამე მიზეზი გაქვთ თუ თქვენო? რატომაც ეს ფული სისხლეთო? Thank you, Isaac. It looks like the debt is settled. აჰა. მადლობაო ვიტო რა, როგორ ჩანსო? Vito. ანუ ვალი რაც ქონდა თუ გადახდილი არისო. Scaletta. ვიდო სკალეტო, სკალეტო? Scaletta once. ვიცოდი ერთი სკალეტო ადრეო. I must say, მაგრამ უნდა თქვაო რომ You're much better at paying back your debts than he was. შენო უფრო კარგად His იხდიო poor wife ვალებსო had to რა, do it for him. ვიდრე ეს იხდიდაო. So it was you who lent my father the money. ესე იგი ამან ასესხა მამაჩვენს ფული, მაგრამ იმან მამაჩვენმა არ გადაუხადა ფული და ჩვენი ცოლი მოუყვანა ამას რომ ცოლს გადაეხადა, მოიცა ნახოთ აბა რა ხდება. Your father. Like father, like son. მამა შენი, I see როგორც you მამა don't ისე შვილი. როგორც I შენ didn't make him borrow the money, now did I? არ Just მერწმუნები, like I didn't მაგრამ make you. მე არ If you ever დამევალებია know, იმაშიც რომ ფული აიღო You know ჩემგანო. where to find me.
არც მე არ დამევალებია შენთვის რომ შენც აგეღო ფული ჩემგანო რა. მაგრამ თუ დაგჭირდებაო ფული სხვა დროსო კი იციო რა სადმა მიბაო. მაგრამ ნუ მკვლელობაში ეს არაფერი კავშირში არაა, მკვლელობაში კავშირში ვინც იყო ის უკვე მოვიშორე ჩვენ. მანუ მამა ჩვენ ეს მკვლელობაში ესე რო თქვათ. და ისევ შავი ეკრანი მე-15 თავი. მეგონა რომ უკვე მე-15 თავში ვიყავით, ანუ თავზე ვიყავით რა და უკვე დამთავრდებოდა, მაგრამ რა ხდება ეხლა, ბა? I couldn't sleep. ვერ ვიძინებდი. Things were bad. დაანცვლად მოქმედებდაო ყველაფერიო რა და უფრო და უფრო უარესდებოდაო რაღაცეებიო. სიმართლეო მალე გაერკვეოდაო რა. და ფალკონი და ჩინელები და ვინჩიც კიდე ჩვენს წინააღმდეგ იქნებოდნენ. როცა ვიწყებდი თუ ესო არ იყო ისე როგორც წარმოვიდგინეთო ყველაფერიო. თავიდანო ჩემი უცნება იყო რომ ქალები გვეყოლებოდაო, მანქანებიო და ასე შემდეგო. ნუ ეგ ყველაფერი კი მივიღეო, მაგრამ მაგასთან ერთად ციხეს მოვიდაო. შიშიც მოვიდაო და მეგობრების დაკარგვაცო. ვიმალებოდიო სამდე შემოძლო. მაგრამ ნელა უკვე მიჭერდაო რა ეგ ფიქრებიო. უბრალოდ დროის საკითხი იყო სანამ მომკლავდენო ალბათ რა. და ესეც უკვე თავი 14 მორჩა მთლიანად. კიდე გვირეკავენ, შეიძლება ჯოუ იყოს ეს, მაგრამ ნახოთ მაინც. აბა, იმედია მალე მორჩები, ხა არ მინდა რომ 1 საათიანი ვიდეო გამოვიდეს მთლად. Vito, idea. Let me guess. You need me to come by right away, and I should bring a gun. For once I don't. ანუ გინდა რომ მოვიდე მანდი ერაღითო და არაო. Say what it was about? კარლოს უნდა რომ გნახოსო. მოკლედ მიდიო რა მალეო მანდ ნუ აცდევინებო და ნახეო შენთვის დაელაპარაკეო რა უნდაო. აი არა პრობლემა. ეხა ტრუსიკი წავიდოდი, მაგრამ რომ მომკლან მირჩევნია რომ მომკლან ცოტა სტილში რა ესე რო ვთქვათ. დაახლოებით აი ესე. არა ესე არა კაცო. აი იყო ჩანდაბას ეს მეზარები ხამათი ცვლა და რაღაცეები და კაცარია აუ რა წვიმა. მე მგონი მალე მორჩებო მე-15 თავი, იმიტომ რომ ბევრი კაცინები არის საკმაოდ. Mr. Scaleto? შეიძლება შეგიძლია რომ ჩაჯდეო და Hey, old man. ლეო. აქ მომს რა უნდა აქ? ხო თქო რომ წავალო და მალე ჩაჯეკიო მანქანაშიო. You are. This is our friend, Mr. Chu. All right, so what the hell's going on? ეს ჩვენი მეგობარიაო, Mr. Chu. This რა ხდება უაკო? is about you. ეს შენ შესახებ არისო. Fucked up good, didn't you? Started a fucking war. შენო ომი დაიწყეო. მე არანაირი აზრი, ანუ არ ვიციო რა რაზე ლაპარაკობ შენო. Probably forgotten more about this business than you'll ever learn. Half our guys are dead. Half of Mr. Chu's guys are dead. ნახევარი ჩვენი ხალხი მკვდარი არის, ნახევარი ჩუს ხალხი კიდე მკვდარი არის. და პოლიციელები კიდე ყველას კლავენო. ეგეც კიდე შენ გამო. If it wasn't for me, შენ მომისმინეო. already been taken care of. მე რო არ ყოფილიყავი შენ უკვე მოკლავდენო. What I have to say. ხო და ეხა ჯობია რომ მომისმინო შენო. What you did in Chinatown. That was ჩინეთის ქალაქში რაც ქენიო. Henry, right? ჰენრის You know გამო. who he was working for when he died? იცი ვის გამო მუშაობდაო ეგო? ჰენრიო. Feds. პოლიციელებისთვის მუშაობდაო ჰენრიო. Fucking rat. ეგ ვირთხა That's იყო. why Mr. Chu's people did what they did. მაგიტომ მოკლესო ჩუს ხალხმაო ჰენრიო. და ეხა კიდე კარლოსთან მიდიანო რა ეგ პოლიციელებიო. Did for me, so I did for you. I called in a few favors. მოკლედ შენო ხო გადამარჩინეო მე ვფაქტიროდე ხო და მეც ეხა მაგიტო შენ გშველიო. Okay, I'm listening. აი I'm გისმენო. gonna get rid of Carlo. It was all a favor. And if I refuse? You die. კარლო მოიშორეო რა და თუ არაო მაშინ შენ მოკვდებიო. So does Mr. Chu. And to top it all off, you vouched for a rat. You think Carlo's gonna let that slide? შენო You're a dead man walking. When? Now. შენ ფაქტიურად ვირთხა გადაარჩინეო რა ვირთხის გამო ჩინელები მოკალიო და ფაქტიურად მოსიარულე მკვდარი ადამიანი ხარო. You know something's up. მიდიო ეხაო და კარლი უნდა მოკლაო თორე შენ მოკვდებიო. All right. აი ხა სხვა გზა მაინც არა გაქვს და კაი გააჩერეთ მანქანაო. გამოდის რომ კარლო უნდა მოკლას. Remember, kid, დაიმახსოვრე ბავშვო. this is your last chance. შენი ბოლო შანსიაო. რა აჯენდების მანქანაა ეხა კიდე რა არის ეს? აი ნახე პროსტა სად ჩამომსოს ეხლა ცოტა ახლოს რო ჩამოგესვი და რა ამ ადგილთან და არა რაღაცა ჯანდაბაში. აი ხა გავძარცვით ეხლა რომელიმე მანქანა წავიყვანოთ აქედან და პრობლემა არ არის აი ეს წავიყვანოთ მაგალითად. გადმოეთრია მანქანიდან. აი ბარემ კიდე რო სიმართლე გითხრათ
მაფიის გადაღება არ მინდოდა ერთი იმიტომ რომ აი ტვინი გამომერეცხა ფაქტიურად ქართველი იუთუბერებით იმიტომ რომ არ მინდა ეხა მართლა რომ აი ყოველ ვიდეოში ქართველი იუთუბერებზე ვლაპარაკო და თანცულად მოვხსენე იმიტომ რომ კარგები არიან მართლა და ვაფასებ რაც დაგეთებენ უბრალოდ აი ერთი რაც არ მომწონს აი მაგათში აი ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე ამას და სულ აღნიშნავდი როცა პატარა ვიყავი მაშინაც როცა ვუყურებდი მაგათ ანუ დიალოგებს სულ ახტებიან არაფერს არ თარგმნიან და ისტორია სულ ფეხებზე კიდე და მთავარია რაღაცა მოქმედება ხდებოდეს და მაგიდან გამომდინარე ტვინი იმდენად გამომერეცხა რომ ვფიქრობდი რომ მეთქი მაფიაში ახლა რაღაც საუბრები არის და რაღაც აი თემების განხილვა არ ითქო რო გადავიღო აზრი არა აქვს თქო რა ანუ არავინ არ უყურებს ახლა მაფიას და აქ რაღაცა ლაპარაკებს და ვის აინტერესებს თქო ხო ხტები ახლა თუ დუმივით აქ შუტინგი არ არის და რაღაცა სროლები არ არის ყველას ფეხებზე ეკიდებო თქო მაგრამ აღმოჩნდა ისე რომ პირიქით ეს უფრო მოგწონთ და კაი არის Hey, Vito. გამარჯობა ვიტო Wants to see you. ბოლოს შენახვა უნდაო Want to see him too. კაია მეც მისინახვა მინდაო One thing though, Vito. ერთი რაღაცა ვიტო I gotta take your gun. იარაღი უნდა მომცეო Yeah, all right. Here you go. თან მე მგონი მეგობრები იყვნენ ესენი ამაში და ეგრე ნუ პრინციპში სხვა გზა მაინც არ აქვს ახლა ამას იმიტომ რომ თუ ამას სამსახურს არ გააკეთებს მაშინ მოკლავენ და შესაბამისად ხო ხდებით ახლა თქვენს უი ფული მიუდი აქვს მეგონი ამას მოდი ლიმონკავეს ვშოროთ ერთი ამათი ერთი მაინც მოკლა იქნება მაგით სადაც მოიპარება ერთი აქეთ მაგრამ აი რანაირად შოტგანი ვესროლე ტიპს თან ახლო მანძილზე ანუ point blank იყო თუ რაც ქვია მაგას და არ მოკვდა მაგრამ ამათ მე ტომიგანმა მოკლა მაგარია ძალიან ლოგიკური თამაში არის რა ოპა სამი კაცი მოვიშორეთ კაია და ეგ არის აუ მართლა სნაიპერი ვარ ბიჭო ამ თამაში გეუბნებით მე გადი გამოდი აქედან მე მგონი სახურავზე არიან კიდე და არ მინდა ეხა რომ არსაიდან მომკლან კიდე როგორც კლავენ ხოლმე სულ აქ მაგრამ ეს არ იხსნება სამწუხაროდ არც ეს არ იხსნება და საიდან შევიდი აბა ნუ მორბი ხართ ბიჭო ნუ მორბი ხართ ანუ კაია რომ მორბი ხართ მაგრამ მე ერთი გაგივარდებოდა ეგრე რომ კლაუდს და ეგრე არ მოწყობს ახლა მე ეს კიდე ცოცხალი იყო ეხა ბოსი გამოდი გაწიე ეს ხალხი იქეთ ანუ პროსტა საქამდე მიიყვანა ისე ვიტო რა ამ ოცნებებმა რომ აი მანქანები უნდოდა და ქალები და რაღაცეები და კარგი სახლები და ხოხტებით ეხა თქვენც ანუ არ იყო რა ესეთი ტიპი მაგრამ უფულობამ და ესეთმა რაღაცეებმა ესე იგი ფაქტურად მიიყვანა იმამდე რომ გააკეთებინა მსგავსი სამსახური იმიტომ რომ სხვანაირად ანუ ფიზიკურად მეტი როგორ უნდა ეშოვო კარგი ფული რომ აი მანქანები და რაღაცები იყიდო უმეტესობა ადამიანს ეხა ვისაც კაი მანქანები და სახლები და რაღაცეები აქვს ეგენი იმიტომ რომ რაღაცა ცუდი აქვს ანაკეთები რა ისეთი რაც დიდი ვარაუდით არის არალეგალური ბევრი მაგალითად ეხა კაუნტერის სკინებით შეულობს ხოლმე ფულს ანუ კაუნტერის სკინები ვინც იცით აუ აი მე რა დებილობა გავაკეთე კაუნტერში არის ეგეთი სკინები რა რაც შეიძლება რომ უი ეს ატყოფილა თურმე ნახე ხოდა მაგ სკინებს თუ აიღებ მე შეგიძლია რომ სკინები გაყიდო და ნუ ფულ შეულობ რა დაახლოებით ეხა ბევრს ვერ შეულობ ვერაფერს მაგრამ უიმე ბევრს ვერაფერს შეულობ მაგრამ ანუ რაღაცა შეულობ მაინც კაი არის დაახლოებით ეხა $1000 სკინიდან შეიძლება რომ იშოვოს რაღაცა $600-მდე რო გაყიდი მარკეტზე მაგ სკინს და ქართველები რაც დაკეთებენ ყველა არა მაგრამ ვინც თამაშობს რა მაგ თამაშს და ეხა ქართველების გარდა კიდე უცხოელებიც არიან ანუ მივლიან რა ვიღაცასთან თავს წარმოაჩენენ ისე რომ არიან სანდო ადამიანები და შეიძლება ბავშვი იყოს რა ვიღაცა ვინც ვერ უკეუდეს რა მაგ თემაში ან შეიძლება ვიღაცა ძალიან გულუბრყული ადამიანი იყოს და მოატყუებენ და ეტყვენ ეგეთ რაღაცას რომ იცი რა არის მე შენი სკინი მინდა რომ ვიყიდეო და ფულს ჩაგირიცხავ მაგრამ ჯერ შენი სკინი მომეციო ისინიც კიდე იმიტომ ფიქრობენ იმას რომ ეს სანდო ადამიანია რომ
მაგ სკამერებს, ანუ ვინც ართმევს მაგ ხალხს სკინებს, კომენტარებში და ყველგან უწერია ეგეთი რაღაცეები, რომ აი ой სანდო ადამიანი, ანუ ძმაკაცებს და დაქალებს აწერიებენ მაგ კომენტარებში ეგ სკამერები, ანუ ქურდები ფაქტიურად, ვინც ართმევს რა სხვებს მაგ სკინებს, რომ აიცი რა არის, მეო სანდო ადამიანი ვარო, რა ესეთი ტიპი ვარო და მერე ნუ ჯერ არა მაგ ბავშვებსაც რომ ესენი მალე სანდოები არიან. ხო და მიცემენ საკუთარ სკინს მაგ ადამიანს და ესენი მის მაგივრად რომ ფული გადაუხადონ, დაბლოკავენ. და სკინი რჩება ამათ. ფული კიდე გადახდილი არ არის. ან რაღაცა ხერხი იყო კიდე ესეთი რომ აი ფულს ფაქტიურად გადაურიცხავენ იმ ადამიანს. სკინს მერე ის ადამიანი ამას მიცემს. მაგრამ მერე ეს კამერები დარეკავენ ბანკში და იტყვენ ეგეთ რაღაცას რომ მეო შემთხვევით რომ გადავრიცხავ ამდენი ფულიო მაგ ანგარიშიო და არ უნდა გადამერიცხავ და ბანკი კიდე მაგ გადარიცხულ ფულს უკან აბრუნებს. ხო და გამოდის ისე რომ ფაქტიურად ფული რჩება უკან მაგ სკამერებს და სკინიც კიდე მაგათ რჩება. და ის ადამიანი კიდე რჩება სკინის გარეშეც და ფულის გარეშეც. ხო და მერე ყიდიან მაგ სკინებს თქო უნდა მარკეტზე ზოგი $1000 სკინი არის, ზოგი უფრო ძვირიანი არის და მაგის დახმარებით შეულებენ მანქანებს და რაღაცებს. ეხლა წარმოიდგინე რამდენი გზა არის იმისა რომ ეგრე ნუ არაკაცურად ეს რო ვთქვათ ფული იშოვო. რომ აი პატარა ბავშვები და ვიღაცეები რო არიან დასკამო ეგენი და ფული წაართვა მაგათ. იმიტომ რომ ელემენტარული ანუ ვერ ერკვევიანა კარგად და შენ კიდე იყენებ მაგას და ფულს ართმევ. აი რა ვერ გამოილიეს ეხა ესენიც კიდე ანუ დისკზე უკვე აღარა მაქვს ტევოდობა 30 გიგაბაიტი არის მე მგონი უკვე მთლიანი ვიდეო და ეხა არც უნდა ვიღებდი ამას უბრალოდ კომენტარებში დამეწერეს რომ ბარემ დაამთავრიო ამის მერე ბოლო ნაწილი იქნებაო და აღარ გაწელოო ესე რომ თქვა ხო და მაგიტო ვაგრძელებ ეხა თორე რეალურად არ უნდა ვაგრძელებდე ეხა ამას იმიტომ რომ ძალიან გაიწელა ის ზედმეტად გაიწელა ხო და დედისკზე ეხლა რომ ტევოდობა არ მაქვს, გადმოვიტანე ყველაფერი ფაქტიურად C-დისკზე და C-დისკზე ვიწყებ ეხლა ნანუ გადაღებას. შენ გამოგზავნესო? შენ მართლა გონია რომ აქედან გაგეშვებ ცოცხალსო? იმის მე რაც გააკეთეო? ეს რა გოგო ხარ შენ მამზე რო ღელავ? What the fuck is this? ეხლა ჯო უმღალატობს? Loyalty's a funny thing, huh, Vito? რა ჯენობა ხდებაო აქოდან? იგივეს გეტყვიო მეცო. Didn't your old pal Leo teach you that while you're sucking his cock back in the can? ლეომ გასწავლაო ეგო? რომ You're just a fucking pawn, Vito. შენ თო უბრალოდ თამაშობენო რა? ყოველთვის ეგ იყავიო შენო. You just gotta trust me. უნდა მენდო ჯო. გონია რომ პოლიციელებზეო პოლიციელებზეო მაინტერესებს ეგენიო? Just like I used you. Just like that rat fuck Henry used. ყველამ გამოგიყენაო შენო. როგორაცო ჰენრიმო. And now you dumb fuck. ჩემს სახში მოიყვანეო შენო ჰენრიო. Now, Joe. ეხლა კიდე უნდა გადაიხადოო რა. მოკალიო ჯო მიდიო. If you're gonna pull that trigger, do it already. თუ შემოკლეს აპირებ მალე ქენიო ეხაო. Vito, ვიდო. let's shoot this cocksucker. მოდი ამას ვესწავლოთ. Joe, you're gonna throw all that away? 1 2 და 3. Do it. 2. კაი, ანუ ჯოუსგან პრინციპში ველოდებოდი მე მაგას რომ არ მოკლავდა ჩვენ, მაგრამ თან კიდე მართლა მეგონა რომ იჩალიჩებდა რაღაცას. იმის მერე რაც გავიარეთ ერთად და მით უმეტეს კიდე ანუ ამის იდეაც იყო ეგ რა ნაწილობრივ რომ ეგ გაგვეკეთებინა. ჰენრის იდეაც იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც ხო აყვა ჰენრის. და ესეც გვეუბნებოდა რომ აი ბევრი ფული არისო და მოდიო დავიწყოთო. ხო და რა ვიცი. ამას ჯოუს არ კლავდნენ და მე მკლავდნენ დავიჯერო? მიუხედავად იმისა რომ ესეც იგივე დამნაშავე არის თუ უფრო დამნაშავე არაა კიდე. ტყვევი გავმელია არა ჯერ კიდე მაქვს. აი მორჩით ეხა სად არის ის ბოსი უნდა მოვკლა. რო გადავრჩე ფაქტიურად მეც და კიდე ვიდეოც მოვშე თორე ტევოდობა თუ არ მექნა ფაქტიურად გამოვა რომ ვერაფერს ვერ ვიზამ ანუ წაშლა მომიწევს ფაქტიურად. მოვკვდა. ბოლო 10 წელია კლავო რა ხალხსო.
family. ჩემი ოჯახისისო, ჩემი ქვეყნისისო. Killed anybody that got in my way. ყველას ვკლავა, ვინ ჩემ წინ გადავიდაო რა. This one, მაგრამ ესო ჩემთვის არისო. this one's for me. Fuck. წადი შენი. ანუ საკუთარი თავის გადასარჩენად მოკლა რა ეგ, ეხა. სხვა გზა არ ქონდა პრინციპში და I sure as hell hope That's a you know good what idea. you're doing here. Don't worry, I took care of it. You'll see. იმედია იცი აქ რატომაც ხარო რა. What you talking about კიო, right there? Nothing. He made me an offer. რაზე ლაპარაკობდაო ისო? Figured out that much. ნუ შეთქმულება მომცაო და როგორიო? Said he'd make me a capo. Give me my own crew. You know, pretty much everything I ever wanted. აა So ესე why the იგი hell didn't you do it? მითხრა რომ უნდა მომეკალიო შენო და მომცემდაო რა ხალხსო და ყველაფერს რაც მე მინდოდაო. და რატო არ ქენიო? და მე მგონი გვეტყვის ახლა მაგას. What the hell is this? მაგ რა ჯენდება ხდება? Right, Joe. არა უშოს ჯო. Is it done? It's done. ორჩაო? All right, კიო. Looks like a celebration is in order. Come on, უნდა აღნიშნო თუ რა გამოდისო. Sounds good to me. come with me, Vito. შენ ჩემთან წამოდიო ვიდეო. კიდე უნდა დაგელაპარაკო რაღაცეებზეო. All right, we'll see you over there. კაი, ნახავთო რა მერეო. იმედია ჯოუს ახლა არ მოკლავენ და რაღაც არ წაიყვნენ ცალკე. იმედია. კიდე კაი, ხმა ისმის. So what's the big secret? აბა რა ხდება? Hey, what the hell's going on? აა, Where they taking ჯოუს Joe? კლავენ მე მგონი. Sorry, kid. ბოდიში. Joe wasn't part of our deal. ჯოუ ჩვენს გეგმაში არ შედიოდაო. ანუ მესმის პრინციპში იმიტომ რომ ჯოუმ ეგრევე გაგვიყა რა ფაქტიურად. მიუხედავად იმისა რომ ამდენწლიანი მეგობრობა გვაკავშირებს მაგასთან, ანუ ტიპი ადგა და იმიტომ რომ შესთავაზეს მაგას რომ ვითომ შენ მაფიის რაღაცა ლიდერი იქნებიო და ეგეთი ვაროდი ხა ტყვილი იყო, ადგა და გავყიდა. ხო და გასაგებიც არის ახლა რატომაც ვითომ კლავენ მაგას, მაგრამ რა ვიცი, მაინც ამდენ ხნიანი ზმაკაცობის მერე სიმართლე რო გითხრათ, მეც კიდე ცოტა არ იყოს და გამიწყდა რომ ჯოუს ეგრე მოიშორებენ, თუ მოიშორებენ, არ ვიცი შეჯრობით. მაგრამ მე მგონი კი. მორჩა თამაში. ვა, ეს მაგარი რაღაცა უცნაური დასასრული იყო რა, ანუ ამ ცოტა ვერ გავიგე ხა აქ ცოტა დაბნეულიცა ვარ, მაგრამ სამაგიეროდ მორჩა თამაში. მოკლედ, იმედია რომ ვიდეო მოგეწონათ. მადლობა ყველას ვინც მოვიდა აქამდე, მადლობა ყველას ვინც ბოლომდე უყურა ამ ვიდეოებს საერთოდ და კიდე დავხურეთ ერთად ფაქტურად ჩვენ მაფია 2. ეხლა გადავალთ უკვე ჩვენ ჯოუს თავგადასავალზე, ესე ქვია ამას, რომელიც არის დაახლოებით 5 ან 6 საათიანი თამაში რა. ანუ დამატებითი მისია იმასთან დაკავშირებით, თუ რას აკეთებდა ჯოუ. ამას კიდე ნენელა გავივლით და რაც შეეხება აი ამ ზედაორს, ესენი იმდენად განსაკუთრებული როგორც ვიცი არაფერი არაა და ფაქტიურად ნახევარი საათი გრძელდება ესენი. ხო და შეიძლება ესენი არ გადავიღო, მაგრამ ნუ ნახოთ რა მოკლედ. თქვენ დამეწერეთ კომენტარებში ვინც რკვევა ამგენში, ღირს თუ არა რომ ეს ორიც კიდე გადავიღო და არა მხოლოდ მარტო ეს. მაგრამ ეხლა ბევრი საუბრის გარეშე სანამ კიდე მთლიანად ამომეწურება ვიდეო ბარათი ან თუნდაც ადგილი რა იმისათვის რომ ვიდეო დავაიდეთ, იმიტომ რომ უკვე აღარ დამჭა არაფერი, 300 მეგაბაიტია დარჩენილი დედისკზე და ჯობია რომ ეხლა წავიდე, კიდე გეუბნებით, მადლობა ყველას, წავედი ეხლა, წარმატებები ასევე და დროებით.